გვაქვს ექცნების დეფიციტი და ექიმების სიჭარბე. ამის შესახებ პარლამენტის ჯანდაცვის კომიტეტის ხელმძღვანელ მაკაკი ზოიძემ განაცხადა. BMG ტრადიციულად დღესაც წარმოგიდგენთ რუბრიკას, რომლის თემაც სამედიცინო ბიზნესია. რა პრობლემებს აწყლებიან კლინიკები საქართველოში, არის თუ არა ექცნების დეფიციტი და რას უკავშირდება პროფესიაზე დაბალი მოთხოვნის მაჩვენებელი. საქმის კურსის ამ კითხვებს ალექსანდრე წულუკიძის სახელობის უროლოგიის ეროვნული ცენტრის დირექტორმა არჩილ ჩხოტუამ უპასუხა. დეტალებს ანუკა ჯოხაძის სიუჟეტიდან შევიტყვით. ექცნების არასაკმარისი რაოდენობის არსებობა საქართველოში რამოდენიმე სხვადასხვა მიზეზით არის განპირობებული. ერთ-ერთი, მაგრამ არა ერთადერთი, ერთ-ერთი შეიძლება იყოს მხოლოდ თქვა ფინანსური მიზეზი, მათი არასაკმარისი ფინანსური ანაზღაურება, თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ რამდენიც მსმენელს მოიხსნება, დიდი უმეტესობა სამედიცინო სექტორის საქართველოში არის კერძო, პრივატული, პრივატიზირებულია და ამდენად ეს ხდება ინდივიდუალურად იმ კლინიკისა და იმ საავადმყოფოს მიერ, რომელშიც ექცნები იწყებენ მუშაობას. ჩვენ ბევრს ლაპარაკობთ სამინისტრო, თქვათ, კლინიკები, ექიმების სწავლა-განათლებაზე, მათი პროფესიული დონის ამაღლებაზე, მაგრამ ძალიან მნიშვნელოვანია არანაკლებ და შეიძლება უფრო მეტადაც ექცნების სწავლა-განათლება. ექიმა შეიძლება ნახოს პაციენტი დღის განმავლობაში ორჯერ ან სამჯერ, მთელი დანარჩენი დროის განმავლობაში ამ პაციენტთან არის ეგ პრაქტიკულადაც და თეორიულად მასთან კონტაქტი და აქვს და მუშაობს ექთას. ხო, ამ ხრივ გარკვეული ყურადღების დეფიციტი ამ კონტინგენტისადმი, კონკრეტულად ექთნებისადმი, სახელმწიფო სტრუქტურების მიმართ, თქვათ, სამინისტრო და ამავდროულად გარკვეულწილად ნამდვილად იგრძნობა. ჩვენმა დაწესებულებამ, წულკის სახელობის უროლოგიის ეროვნული ცენტრი ამ მიმართულებით მუშაობს. წელს ჩვენ 4 ჩვენი ექთანი წამყვანი მივავლინეთ სტაჟირებაზე ქალაქ ესპანეთში, ქალაქ ბარსელონაში და ფინანსება გარკვეულწილად განახორციელა დაწესებულებამ. ფინანსური შესაძლებლობები გარკვეულწილად შეზღუდული, ამიტომ ეს შეიძლება ამას ქონდეს ეპიზოდური ხასიათი, თუ ამას სამინისტრო აიღებს თავის თავზე ამ პასუხისგებლობას და ეხმარება კლინიკას და გარკვეულწილად ამას პოლიტიკადაც რეგულარულ პრაქტიკადაც აქცევს, იქნება ძალიან კარგი. საქართველოში ნამდვილად არის ექიმების რაოდენობრივი სიჭარბე, მიაქცია ყურადღება რაოდენობრივი. ეს არ გულისხმობს ხარისხობრივ კლებს და შეიძლება 10 წლეულების განმავლობაში იმაზე ბევრად მეტი ექიმი თქვათ კვალიფიცირდება, იღებს დიპლომს და ამთავრებს დაწესებულებას, ვიდრე ქვეყანა ამას მოითხოვს და ქვეყნის მოთხოვნილება ამ სექტორში არის. ეს არის ერთი დიდი პრობლემა და არის მეორე დიდი პრობლემა ასევე, რომელიც ბოლო წლებში ვითარდება, ეს არის შეუსაბამობა ახლად გახსნილი ჩამოყალიბებული კლინიკების რაოდენობასა და ექიმების, კვალიფიციური ექიმების რაოდენობა შორის, რომლებმაც უნდა იმუშაოს ამ კლინიკაში. მას მოაქვს გარკვეულწილად ის, რომ სამედიცინო მომსახურების ხარისხი დაბლდება, ანუ ის არ ხდება ადეკვატური, ის არ ხდება ისეთი მაღალი, როგორც უნდა იყოს.